ფიქრობ სათავესთან იდგა საერთოდ და ერთადერთი ადამიანი უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელობიდან, ვინც ევროპულად აზროვნებდა, ზურაბ ჟვანია იყო, არც სააკაშვილი, არც შევარდნაძე, ევროპულად არ აზროვნებდნენ. ამიტომ ლაპარაკი იმაზე, სად იყო ზურა, იყო იქ, სადაც იწყებოდა ეს გზა, ძალიან რთული და ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო ეს გზა. და სააკაშვილის გზა იყო იარაღის გაყიდვის გზა, მკვლელობის გზა, იყო დაცინვის გზა, იყო შეურაცხყოფის გზა საკუთარი ერის და დღევანდელი ვითარება და განსაკუთრებით კეზერაშვილის საქმე მოწმობს იმას, თუ რატომ მოკლეს ზურაბ ჟვანია. ზურაბ ჟვანია რომ მოკლეს, მე ამაში არცერთი წუთი ეჭვი არ მეპარებოდა ხუთი თებერვლიდან. მას მერე რაც სიუჟეტი ვნახე, რუსთავი ორში გაიპარა სიუჟეტი, სადაც ნათქვამი იყო, რომ ღამის 12 საათზე ავარია მოხდა და გაზი გამოირთო საერთოდ იმ უბანში და ეს სიუჟეტი გაიპარა ტელევიზიაში. მერე ეს სიუჟეტი მე ეს ასე ვთქვათ, კადრები მოვიპოვეთ, მე ზურაზე სურათი მაქვს დიდი გაკეთებული, სადაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ჩანს ზურაბ ჟვანია, საერთოდ აი იმაზე, რაზეც ხალბატონი ლანა საუბრობდა, ეხლა ეს დამაჯერებლად, იმიტომ რომ ხალბატონი ლანა ძალიან კარგად იცნობდა ზურას და წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ეს მის არსებაში, აი ზურამ, ასე ვთქვათ, დატოვა ის კვალი, რაზეც ლაპარაკობდა და ეს ცხადი შეიქმნა ჩემთვის და იმ დღიდან მოყოლებული ველოდებიოდი იმ დღეს და ველოდები და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე დადგება ეს მე გოგლასთან. მე და ზურა მეგობრები ადრე არ ვიყავით. მე და ზურა მეგობრები გავხდით ჩვენი მუშაობის პროცესში, როდესაც მინისტრის პოსტი შემომთავაზა და ძალიან ინტენსიური წელიწადნახევარი ჰქონდა ერთად, ძალიან მნიშვნელოვანი და აი იქ დავმეგობრდით, განსხვავებით ვარამეძესგან, რომელიც ასე ვთქვათ, ზურას დაყენებულია საერთოდ. გაზრდილი. არა მარტო გაზრდილი, არამედ საერთოდ აღმოჩენილი, როგორც ბევრი მისი თანაგუნდელი, ვინც მის მეგობრობას იჩემებდა და რატომღაც დღეს მის ოჯახთან ურთიერთობა არა აქვს, იმიტომ რომ სხვადასხვა ნაპირზე დარჩნენ. ბუნებრივია, შუაში სისხლიანი მდინარეა. და სხვადასხვა ნაპირზე მდგომი ადამიანები ვერანაირად ვერ იქნებიან, ასე ვთქვათ, ერთ აზრზე. აი სისხლიანი მდინარეა, რომელიც ბარამიძემ, სააკაშვილმა, მერაბიშვილმა, კეზერაშვილმა და აი ძმან ვინც იყვნენ ერთად, აი ამ უბედურ ქვეყანაში კვალად დაგვიტოვეს და დიდხანს დაგჩვება ეს კვალა. ზურა მოიცილეს, აბსოლუტურად ნათელი იყო, რატომ მოიცილეს? მერე რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო მეტი გამომჟღავნდება და მეტი საქმე დაიდება, გაიხსნება და მე იმედი მაქვს, რომ გამოიღვიძებს პროკურატურა და ამ საქმეებს კაპიტალს. კი ბატონო, თუმცა გიორგი ბარამძე ამბობდა, რომ ის გამოძიება